Minda randomime mishnolovan sakitxs shevexo. Dges 31 ianuaria. Chven dedakalakis mosakhleobas davpirdit, rom 1 februaridan tseretlis gamzirze samshaoebis agzao natselshi ikneboda dasrulebuli da mozdraoba or mkhrivat ikneboda shesazlebeli. Ahlats imdinareobs სამუშაოები, რომელიც საღამომდე მთლიანად დასრულებული იქნება, პარალელურად მიმდინარეობს დასუფთავების სამუშაოები და ხვალიდან, 1 თებერვლიდან, როგორც დაგპირდით, წერეთლის გამზირზე მოძრაობა იქნება ორმხრივად აღდგენილი და გადაადგილება თავისუფლად იქნება შესაძლებელი. Კიდევ ერთი განახლებული გამზირი შეემატება ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს, რაც რასაკვირველია ყველას გვახარებს. Თუმცა ალბათ სწორი ვიქნებოდი თუ ვიტყოდი რომ ყველას უნდა გვახარებდეს, რომ ასეთი პროექტები ხორციელდება ჩვენს ქალაქში. Ის მუდმივი ისტერიკა, პანიკის თესვა, ლანძღვა, ცილისამება, რაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ტანდებდა წერეთლის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, სხვა არაფერია თუ არა სიძულვილი საკუთარი ქალაქის და თანაქალაქელების მიმართ. Ნუ ეს რა თქმა უნდა მხოლოდ წერეთლის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით არ ყოფილა. Მთელი ამ ხნის განმავლობაში, ესე 2017 წელს გავხდი დედაქალაქის მერი. Და მთელი ამ ხნის განმავლობაში საზოგადოება კარგად ხედავს, რამდენი რამე კეთდება და რამდენი რამე გაკეთდება კიდევ. Ყოველთვის არის манипуляციები, სპეკულაციები და აი ეს მიდგომა და დამოკიდებულება განვითარებასთან, წინსვლასთან, აღმშენებლობასთან, იგივე თუნდაც იმ ახალ პროექტებთან დაკავშირებით, რასაც სამშენებლო და დეველოპერული სექტორი აკეთებს. Დააგვირდით, როგორი აგრესია არის დღეს საქართველოში და დედაქალაქში, აღმშენებლობა, განვითარება, მშენებლობა, ეს უსამშობლო ადამიანები, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, ერთგვარ დანაშაულად აცხადებენ. აი ამ სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ, თუმცა ძალიან ბევრია გონიერი ადამიანი, ვისაც უხარია ჩვენი ქალაქის წინსვლა, განვითარება, აღმშენებლობა და რა თქმა უნდა ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ პროცესს. ყველამ ძალიან კარგად იცის, რას ნიშნავს მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტები. ეს ნიშნავს ათეულობით წლების მანძილზე ხელშეუხებელი კომუნიკაციების სრულად განახლებას, მოწესრიგებას, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მდგომარეობა კომუნიკაციების თვალსაზრისით მთელ ქალაქში და ჩვენ სადაც რეაბილიტაციას ვაკეთებთ, გვინდა რომ ძირეულად იყოს ყველაფერი შეცვლილი, მოწესრიგებული, გამოცვლილი, იმიტომ რომ ის ამორტიზირებული მილები, რომელთაც მაგალითად წყალი მიეწოდებოდა წერეთლის გამზირზე მცხოვრებ ადამიანებს, ყველამ ძალიან კარგად ნახა თუ რა მდგომარეობაში იყო აღნიშნული მილები. Იგივეა თუნდაც წყალარინების ქსელთან დაკავშირებით, გაზის სისტემები, ყველაფერი იცვლება, რაც კი კომუნიკაციები არსებობს მიწის ქვემოთ. Და ასევე სამწუხარო რეალობა არის ის, რომ არავინ არ იცის არც ერთმა კომპანიამ თუ რა მდგომარეობაა მის ნაწილში იმ კომუნიკაციების თვალსაზრისით, რაც არსებობს ქალაქში. Ну, ეს რა თქმა უნდა, რო შეხედავს ადამიანი აშკარად ჩანს, ჩავარდნილი ასფალტები, ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ კომუნიკაცია არის დაზიანებული, მიმდინარეობს მაგალითად წყლის გაჟონვა, რაც იწვევს გამორეცხვას და საგზაო ნაწილის ჩავარდნას და მძიმე მდგომარეობაში ყოფნას. Თუმცა როცა ვიწყებთ უშუალოდ სამუშაოებს, იმაზე მძიმე მდგომარეობა ხდება, ვიდრე ვინმეს
წარმოუდგენია. Ну, ამას რა თქმა უნდა, თან ემატება არაპროფესიონალი, არაკეთილსინდისიერი რიგი კომპანიები, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ტენდერში და ძალიან ხშირად ყოფილა საუბარი იმასთან დაკავშირებით, ესეც ძალიან დიდი ტყუილი და საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა, რომ თითქოს ჩვენ ვარჩევთ კომპანიებს. Ვერც მე, ვერც ჩვენი რომელიმე თანამშრომელი ვერ შეარჩევს კომპანიას. Კომპანიის შერჩევა ხდება ტენდერის საფუძველზე. Ტენდერი, რომელიც ცხადდება კონკრეტულ პროექტთან მიმართებაში, ხდება გამოვლინება იმ კომპანიის, რომელიც წარმოადგენს საუკეთესო ფასს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, როგორც არის. Მე რომ მქონდეს იმის უფლება და შესაძლებლობა, რომ თავად მივიღო გადაწყვეტილება, თუ რომელმა კომპანიამ უნდა შეასრულოს სამუშაოები, კულსველად ვიძახი, ის პრობლემები არ გვექნებოდა, რაც სხვადასხვა პროექტების განხორციელების დროს იქნებოდა. Ეს არის 100%-იანი სიმართლე, თუ გაინტერესებთ. Ამ კაკაფონიის ფონზე მოხდა ჭავჭავაძის, მელიქიშვილის, კეთევან დედოფლის გამზირის განახლება, უამრავი ქუჩის რეაბილიტაცია, ისტორიული უბნების განახლება, გუდიაშვილის მოედანი, ორბელიანის მოედანი, მიმდებარე ქუჩები, რა ვიცი, უამრავი პროექტი. Ახლა გამიჭირდება ყველა ქუჩის ჩამოთვლა, რომლის რეაბილიტაცია მოხდა, განახლება, ყველა მიმართულებით. Მე მახსოვს 2017 წელს, როდესაც მოვედით, რამდენი პრობლემა იყო. Მახსოვს სამშენებლო მიმართულებით ათასობით დაგროვებული განაცხადი, რომელიც პასუხგაუცემელი რჩებოდა. Დღეს არც ერთი ასეთი განაცხადი არ გვაქვს. ყველას თავის ვადებში გაეცემა შესაბამისი პასუხები. Მე მახსოვს, რა ხდებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტით მიმართ. Შეიძლება ბევრს დაავიწყდა, ან აქვთ მცდელობა დაავიწყოს საზოგადოებას ეს, რა მდგომარეობა იყო, ყვითელი, ძირგამომპალი ავტობუსები, რომელიც სამარცხვინო იყო და ეს იყო შეურაცხყოფა, რომ თბილისელებს ემსახურებოდა ასეთი ავტობუსები და მიკროავტობუსები, რომელიც მთლიანად განვაახლეთ. Მე მახსოვს, რა მდგომარეობა იყო პარკების მიმართულებით, სკვერების მიმართულებით, როდესაც ხდებოდა, მაგალითად, ვაკის პარკში სურვილი ჰქონდათ 9-სართულიანი სასტუმროს აშენების. Იგივე იყო კუსტბის გზაზე სასტუმროს მშენებლობის, რომელიც დაუბრუნდა მუნიციპალიტეტს და აღარ ჩამოთვლა. ეხა გასხვისებული სტადიონები სამშენებლო მიზნით, პარკის ტერიტორიები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Დღეს რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით. თბილისი დღეს არის გაცილებით მწვანე, გაცილებით ლამაზი, ვიდრე იყო წლების წინ. Და რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია გაგრძელდება მომავალშიც და კიდევ ბევრ მნიშვნელოვან პროექტს განვახორციელებთ. Მე მახსოვს, რა მდგომარეობა იყო სამშენებლო კომპანიების მხრიდან დაზარალებული ოჯახების მიმართ. 12,000-ზე მეტი ოჯახი დავაკმაყოფილეთ და გვერდში დაუდეგით ადამიანებს, რომლებსაც ეგონათ, რომ ყველაფერი დამთავრებული იყო, ყველაფერი დასრულებული იყო. Ეს იყო ცენტპოინტი, სვეტი, ოლიმპიური ვარსკვლავი, ათორის დაზარალებულები, რომელიც ძალიან მალე უკვე რამდენიმე დღეში გაირკვევა, ვინ იქნება კონკრეტული კომპანია, ვინც ამ პრობლემას მოაგვარებს. Მე მახსოვს კოოპერატიული ბინადჩენებლობის დაზარალებული ოჯახები, რომლებსაც საერთოდ ვერ წარმოედგინათ, რომ ჩვენ ამ პრობლემას ერთხელ და სამუდამოდ მოვაგვარებდით და გადავდგავდით კონკრეტულ ნაბიჯებს. Აი, რომელი ერთი ჩამოთვალო. Აი, ეს არის იმ გუნდის დამსახურება, რომელსაც ქართული ოცნება ქვია. იმ ადამიანების დამსახურება, რომელიც აი აქ და ჩვენს უკან დგანან 30,000-მდე თანამშრომლის დამსახურება. მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, თითოეულ ჩვენს თანამშრომელს, ყველა იმ სამსახურს, რომელიც ჩართულია წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაში. Მინდა მადლობა გადაუხადო იმ კომპანიებს, იმ კომპანიის თითოეულ თანამშრომლებს, რომლებიც ახლაც ასრულებენ სამუშაოებს, რომ ხვალ უკვე უპრობლემოდ გადაადგილება იყოს შესაძლებელი. Და მინდა მადლობა გადაუხადო ასევე ჩემს მოადგილეს ირაკლი ბენდელიანს, რომელიც ახლაც ამ წუთში იმყოფება წერეთლის გამზირზე,
იმისთვის, რომ დროულად დასრულდეს სამუშაოები. Თუმცა განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ადგილობრივ მოსახლეობას, რომელთა ხარდაჭერით, თანადგომით ხორციელდება აღნიშნული სამუშაოები. Ადამიანებმა, რომელმაც მართლაც ამ ხნის განმავლობაში გაუძლეს ხმაურს, ტალახი, ჭუჭყი, მტვერი, ძალიან რთული იყო, მაგრამ სხვანაირად შეუძლებელია ამ სამუშაოების განხორციელება. სხვანაირად შეუძლებელია ამ მასშტაბის პროექტების განხორციელება. Თუ არ გავიჭირვეთ ცოტა ყველამ, ხო, იქ მოძრაობა შეიზღუდა, ავტომობილით გადაადგილება ჭირდა, საზოგადოებრივ ტრანსპორტს უჭირდა მოძრაობა. Სხვანაირად როგორ უნდა გავაკეთოთ? Თუ ის დამოკიდებულება იყოს, როგორც წინა ხელისუფლების დროს მუყაოთი და თაბაშირით რო აკეთებდნენ რეაბილიტაციებს, ფასადებს. ეს დამოკიდებულება ხო არ არის დღეს? Გვინდა რომ ძირეულად ყველაფერი იყოს განახლებული. Კიდევ ერთხელ მადლობა, რომ კეთილსინდისიერად ემსახურებით ჩვენს ქალაქს და მინდა იცოდეთ, რომ თქვენს საქმიანობაზე დგას ეს ქალაქი და ვერანაირი სპეკულაციები ვერ შეუშლის ხელს მის განვითარებას, წინსვლას, ამიტომ მაქსიმალური ენერგიით, მეტი ცოდნით, შრომის მოყვარეობით გავაგრძელოთ თბილისისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება. მომდევნო წლები კიდევ უფრო საინტერესო იქნება, ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს, ამბიციური პროექტები გვაქვს დაგეგმილი და რა თქმა უნდა ამ შემართებით, ამ სულისკვეთებით ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქი კიდევ უფრო უკეთესი იყოს, კიდევ უფრო ლამაზი იყოს, კიდევ უფრო კომფორტული იყოს საცხოვრებლად და ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო დედაქალაქი გავხადოთ. თბილისს აქვს განსაკუთრებული სილამაზე, განსაკუთრებული პეცი აქვს და ამ ყველაფერს ჭირდება მოფრთხილება, ჭირდება ხელისშეულება, ჭირდება მხარდაჭერა და თანადგომა და ჩვენ ვართ ის გუნდი და ის ადამიანები, ვინც ამ ყველაფერს შეასრულებს და გააკეთებს. მინდა კიდევ ერთი სასიამოვნო სიახლე მივაწოდო ჩემი ქალაქის მცხოვრებლებს. თქვენ იცით, რომ ჩვენ შევისყიდეთ 18-მეტრიანი ავტობუსები. ეს არის იმ მნიშვნელოვანი სატრანსპორტო პოლიტიკის ნაწილი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს ყველაზე კომფორტული. საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება დედაქალაქში უნდა იყოს ყველაზე სწრაფი. საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი. და რა თქმა უნდა, ყველაფერს ვაკეთებთ ამ მიმართულებით. ცხადია, არსებობს გამოწვევები, არსებობს პრობლემები. Რომ არ ყოფილიყო ეს გამოწვევები და პრობლემები, ამხელა რეფორმის განხორციელებას არ დავიწყებდით, არ შევიძენდით ამდენ ავტობუსს, ხო? გვინდა უკეთესი გავხადოთ ჩვენი ქალაქი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ერთ-ერთი საუკეთესო. ამისკენ მივისწრაფით და ამ ყველაფრისკენ გვაქვს მთელი ენერგია ჩადებული, რომ ეს გავაკეთოთ და განვახორციელოთ. ზღადია ერთი ხელის მოსმით და ესე ერთ დღეში და ორ დღეში ეს არ გამოდის. ამას გარკვეული დრო ჭირდება. კონკრეტული ეტაპებია, არის სირთულეები, არის გამოწვევები, არის მტკივნეული ნაბიჯებით გადასადგმელი. ასაც ესე ერთობლიობაში ვერ გააკეთებ. ამას ჭირდება გარკვეული დრო. ეს ყველაფერი გაწერილია, გარკვეული ეტაპები. რაც შეეხება 18-მეტრიან ავტობუსებს, დღეს დილიდან ნომერ 302 მარშრუტზე მანის პარკის 9 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი გავიდა. საზოგადოება მიიცის, ძალიან კარგად ბევრჯერ მისაუბრია, რომ არასოდეს ამირიდებია თვალი ქალაქში არსებული პრობლემებისთვის. კარგად ვიცით. მე ჩემმა თანამშრომლებმა, გამგებლები არიან აქ, თავრობის წევრები, ხო? რომელ უბანს რა პრობლემები აქვს, რა გამოწვევების წინაშე დგას და შემთხვევით არ არის ის, რომ მაგალითად ეს კონკრეტული ავტობუსები, 9 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსები დიდი ღმის მარშრუტზე შევიყვანეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეიდან აღნიშნული ავტობუსები დიდი ღმის დასახლებიდან სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმართულებით იმოძრავებს და ამ მარშრუტზე აქამდე მოძრავ 12-მეტრიან ავტობუსებს ჩაანაცვლებს. თქვენ იცით, რომ 18-მეტრიანი ავტობუსების ნაკადის შემოსვლა დეკემბერში დაიწყო, 50 ერთეული უკვე თბილისშია, მიმდინარეობს მისი
აღჭურვა, მოწესრიგება იმისთვის, რომ მოემზადოს ხაზზე გასასვლელად და ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოხდება. Კლიანად ნაკიდი გვყავს 160 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსები. თავიდან საუბრობდით, რომ გვინდოდა, გვჭირდებოდა 200 მეტრიანი, მაგრამ რისი შესაძლებლობაც იყო, ვიყიდეთ 160 ერთეული და ვაპირებთ იმ დარჩენილი 40 ერთეულის ყიდვასაც, რომ ეს შეივსოს და ის მოთხოვნა, რაც არის მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ. აღნიშნული ავტობუსები არის, იცით, გაზზე მომუშავე, გათვლილია 162 მგზავრზე, აქედან 43 დასაჯდომი ადგილით. ავტობუსები სრულად ადაპტირებულია შეშუმ პირებისთვის, დამონტაჟებულია თანამედროვე სტანდარტის ინტეგრირებული გათბობის, კონდიცირებისა და ვენტილაციის სისტემები, რომელიც გათვლილია თბილისის კლიმატურ პირობებზე. ავტობუსები ასევე აღჭურვილია ხმოვანი საინფორმაციო სისტემით, ვიდეო მონიტორინგის სისტემით, მობილური დასატენი წერტილებით, მართვისა და უსაფრთხოების სხვა თანამედროვე სისტემებით. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას სატრანსპორტო პოლიტიკის პარლებში და ბევრი საინტერესო ღონისძიების გატარება მოგვიწევს, კონკრეტული პროექტის განხორციელება, რაც მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით. Მინდა შევეხო ერთ ასევე გარკვეულ კიმნეულ თემას, რომელიც აწუხებს თბილისის მოსახლეობას განსაკუთრებით კონკრეტულ უბნებში. Როგორც მოგეხსენებათ, ქალაქში ბოლო პერიოდში ავტოსატრანსპორტო საშუალებების მხრიდან გახშირდა ხმაურისთვის დაწესებული ნორმების დარღვევა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა არის საღამოს და ღამის საათებში, რითაც წუხდება მოსახლეობა და, ნუ, ეს ახლა ცხადია, ხო, საღამოს ღამეს ადამიანი ისვენებს და ეს ხმაურიანი ავტოსატრანსპორტო საშუალებები გარკვეულ პრობლემას და დისკომფორტს უქმნის ადამიანებს. აღნიშნულიდან გამომდინარე, თბილისის მუნიციპალურმა სერვისების განვითარების სააგენტომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად დაიწყო ახალ საპილოტე პროექტზე მუშაობა, რომელიც ითვალისწინებს სატრანსპორტო საშუალებების ხმაურის დონის დამდგენი დეტექტორების დაყენებას. Ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ერთად განისაზღვრება კონკრეტული ადგილები, სადაც აღნიშნული დეტექტორები განთავსდება. და ნორმის დამღვევი სატრანსპორტო საშუალების გამოვლენა მოხდება და შესაბამისად დაჯარიმდება. ხმაურის დეტექტორები დამზადებულია ჰოლანდიური კომპანიის Sorama BV-ის მიერ. ამ ტიპის დეტექტორები უკვე განთავსებულია რამდენიმე ევროპულ ქალაქში და საპილოტე პროექტის ფარგლებში დედაქალაქშიც ვაპირებთ მის განხორციელებას. დავაკვირდებით, შევხედავთ და შემდეგ უკვე ანალიზის შემდგომ შესაძლებელი იქნება აღნიშნული დეტექტორების სხვადასხვა ქუჩებსა თუ გამზირებზე დამონტაჟება, რაც გააძლევს ხმაურის დონის დამღვევის სატრანსპორტო საშუალებების გამოვლენას და მესაკუთრეებისთვის შესაბამისი სამართალ დარღვევის დაკისრებას. Მინდა ასევე შევეხო ერთ პროგრამას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, თბილისელებისთვის. ეს არის ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამა, რომელიც წარმატებით მიმდინარეობს. ძალიან კარგად იცის საზოგადოებამ, რომ ეს ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა. სერიოზული პრობლემის წინაშე ვდგავართ ავარიული კორპუსების თვალსაზრისით. შესაბამისად მათი განახლება, ჩანაცვლება არის მნიშვნელოვანი. ესე იგი, სამგორის რაიონში, ვარკეთილის დასახლებაში, მესამე მასივის მეოთხე კვარტალში, ნომერ 6 კორპუსის ავარიული შენობის ნაცვლად ახალი მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის სამშენებლო, მათ შორის არემონტო სამუშაოების შესყიდვის მიზნით, გუშინ გამოცხადდა ტენდერი. მე მინდა ვთხოვო დეველოპერულ თუ სამშენებლო კომპანიებს, დაინტერესდეთ აღნიშნულით, მიიღოთ მონაწილეობა და ერთად შევძლოთ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება ბიზნესის თვალსაზრისით ეს ძალიან მომგებიანი არ იყოს თქვენთვის, მაგრამ ეს არის სოციალური პროექტები და აქაც თქვენი თანადგომა და მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აღნიშნულ მისამართზე იყო 4-სართულიანი სახლი, რომელიც უმძიმეს მდგომარეობაში იყო და მის ნაცვლად ავაშენებთ 10-სართულიან თანამედროვე სტანდარტების შენობა ნაგებობას. ესე იგი, 36 ოჯახი იქნება სრულად დაკმაყოფილებული, მათ გადაეცემათ
გარემონტებული, მოწესრიგებული, საცხოვრებელი ბინები, დროებით ეს ოჯახები კირით ყავს უზრუნველყოფილი, გაყვანილი, ამ ხარჯებს მუნიციპალიტეტი იღებს თავის თავზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Მინდა ასევე საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია ვაგზელებს, წყალარინების ქსელების მოწყობას, ისეთ მისამართებზე, სადაც დღემდე არ არსებობდა კომუნიკაციების ქსელი, ეს ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა დედაქალაქში. Ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ არის კონკრეტული უბნები, შეიძლება ქუჩები, დასახლებები, სადაც წყალარინების ქსელი საერთოდ არ არსებობდეს. ეს გამოწვეულია იმით, რომ წლების წინ ხდებოდა უკანონო განაშენიანება, უკანონო მშენებლობები, მთელი რიგი უბნებია გაშენებული, იმიტომ რომ არც განაშენიანების რეგულირების გეგმა არსებობდა, არც კონკრეტული ნებართვები ასეთი პროექტების განხორციელებაზე, რამაც გამოიწვია ის, რომ არ არსებობს არანაირი კომუნიკაციები და უდიდესი პრობლემა ასეთი დასახლებებში. შესაბამისად, დღეს დგავართ იმის წინაშე, რომ ეს ყველაფერი უნდა მოვაწესრიგოთ, ხო? ისინიც ჩვენი თანამოქალაქეები არიან, ჩვენი თანამემამულეები არიან და იქ მცხოვრებ ადამიანებს ჭირდება ხელშეწყობა. დღეს, ესე იგი, მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია. წყალარინების ცენტრალური ქსელის მოწყობას ვიწყებთ, მასზე მოსახლეობის დაერთების სამუშაოებს, ასევე ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახური ნაძალადევის რაიონში, კონკრეტულად დავით იოსელიანის ქუჩაზე წარიმართება ეს სამუშაოები. აღნიშნულ მისამართზე ხუთი მრავალსართულიანი კორპუსი მდებარეობს და ამ კორპუსის მობინადრეების თხოვნით უახლოეს დღეებში დაიწყება სამუშაოები. დაახლოებით 1,500,000 ლარი დაჯდება პროექტის განხორციელება, რაც ვფიქრობ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეს ყველაფერი იყოს მოწესრიგებული. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, მეგობრებო. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე და გადაწყვეტილებების მიღებას. მადლობა.